გასვინათ, აირჩიეთ და ისე ამოვნეთ კატოს ლიტერატურული საღამოებით. Сагамемши добис ради медис этерши гадацема кат сагамеების არეთ საეთერო სტუდიაში მუშაობთ კატო ხმის რეჟისორი ნინა შალამბერიძე და აი დღეს ჩვენი ради медис თავარი ბიბლიოთეკარი მიშა მიმინაშვილი არ გყავს ხო იცით ბიბლიოთეკარებს ხან რა საქმე გამოუჩნდებათ ხან რა საქმე და ამჯერადაც მიშას თავისი საპატიო და გადაუდებელი საქმეები აიძულებენ იმას რომ ჩვენთან ერთად არ იყოს თუმცა რა კი ლიტერატურულია ჩვენი ორშაბათები Бевре випикре, тут цота випикре, амазе история думс. Когда с гитером дрес загамазай, ам карг бичзе, гойла барагат, квентан эртат, ромлис мимартет кулгрили дзелен знелеру дарчем. Тумцо асетев биц арис, да, эсит им бичебис рангс миякут, неба ромлю бичан дзелен уғарт, ан сэрто дару уғарт. Ан первый ве пайманзе гиқвартеба да ан первый ве пайманзе тфлиро гмерто рато давика дав харже амазе дро да гамобранжвис энергия во эчен бичи дайбада колумбиис калак ар патера калак ши дахлобит амбролаури зомебисе иqo эс калаки аркатакаши элихио гарсиаса да луиза сантьяго маркесис оджахши Мене ძალიან დიდი ხნის შემდგომ დაახლოებით 9 საუკუნე იყო გასული, როცა ამბობდა, რომ ძალიან ხშირად მახსენდება და ძალიან კაფეო ეს მოგონება, არაიმდენად ადამიანები, რამდენადაც სახლი არკატაკაში, სადაც მე ბაბუასთან და ბებიასთან ერთად ცხოვრობდი და ეს აკვიატებული სიზმარი არ მიშვებს, დღემდე ვერ მელევა ეს აკვიატებული სიზმარი, უფრო მეტი ყოველ სიზმარე დღეს იმ განცდით ვიღვიძებ რეალურით თუ წარმოსახვითით, რომ სიზმარში ჩემი თავი ვნახე ამ სახლში და რაც მთავარია და მე სიზმრა რომ იქ არ დავრუნებულ ვარ, არამედ უკვე იქ ვარ, ანუ კი არ დავბრუნდი, უბრალოდ იქ ვიყავი და არასოდეს არ წამოვსულ ვარ იქიდან და კაცმა არ იცის რამდენი წლის ვარ და კაცმა არ იცის რატომ ვარ იქ. აი ესე ამბობდა ეს კარგი ბიჭი, რომლის როლი სახელი იყო, ესე იგონებდა თავისი ბავშვობის სახლს და ეს სახლი გზადაგზა კიდევ შეგხვდება და ეს კარგი ბიჭი, რომლის როლი სახელია Габриэл Хосе де ла Конкордия Гарсия Маркеси. Тависим тели айс бабшоба, ман гаатара амаркатакаши, ам сахлши, да ман исм тавда перула бебиастан да бабуастан эртад изрдебуда, ис рад омохте без голпири, амасец ксаксами обид, ам чуан голпирс, миси бабу да бебиариан полковники Николас Маркес Мехия, да бебо Трангелина Игуаран Котеси, Да, сахли совсем адамьяны бит, совсем халхит, беби, а бабуа дейдеби, стумреби, муахлеби, да, мочуэнэ беби, там мочуэнэ бепсэц, чуэнг задагза, шехте бит, да, кавикеп тратомари сахли совсем мочуэнэ бебит, да, айс сахли, айсэм, Мере გამოჩნდება ჩვენი ბიჭის გაბრიელ მარკესის, როგორც მას ბავშვობაში ეძახდნენ გაბიტოს პირველ მოთხრობაში ფოთოლცვენაში 1950 წელს და მერე 1967 წელს ეს სრულად გამოჩნდება, სრულქმნილად გამოჩნდება უკვე და გადმოხედავს მთელს მაკონდოს ეს სახლი მარტოობის 100 წელიწადში. Манамде кем да иqos dadges manamde unda moxtes is rom ivlishi 1924 qlis arkatakashi unda gamochndes akhali telegrafisti sakhelat gabriel elihio garcia romelits akrotsets chamova chveni აქ დახვდება გოგო ლუისა, რომელიც ლუის მარკესი, რომელიც არის 19 წლის და მან მიიღო განათლება ესეთ კოლეგიო დე ლა
პრეზენტაციონში, ეს იყო ყველაზე ესეთი პრესტიჟული სამონასტრო სკოლა, რომელიც ნუ 17 წლის იყო როდესაც ეს სკოლა დატოვა სუსტი ჯანმრთელობის და გამოისობით და მისი ქალიშვილი და შვილები მათ მერე ეყოლება დაურაცხელი დიდძალი ოდენობით, სახელი მათი ლეგიონია. მისი ერთ-ერთი ქალიშვილი ლიხი ამბობდა, რომ სკოლა დედამ სკოლაში დედა აღარ დაბრუნებულა, იმიტომ რომ ბებიამ და ბაბუამ განაცხადეს, რომ ის ძალიან გამხდარი და გადაქანცულია და ეშინოდათ, რომ რაიმე არ დამართნო და ისევე როგორც ოდესღაც მისი და მარგარიტა გარდაიცვალა. ლუისა კერავდა, ასევე მუზიცირებდა ფორტეპიანოზე და ეს იყო ესეთი მისი აღზრდა იყო სიმბოლო მისი სოციალური, მაღალი სოციალური სტატუსისა და ეს პოლკოვნიკი არანაირად არ ფიქრობდა იმაზე, რომ მისი დახვეწილი ქალიშვილი ოდესმე შეიყვარებდა ვიღაცა ესეთ გამურულ უვარგის ტელეგრაფისტს და აი ამ უპერსპექტივო უცხო ტომელს, რომელიც უმამად იყო გასტილი. გაბრიელ ელიხიოს ბავშვობის და ყმაწვილკაცობის შესახებ, რომელმაც ძირითადად ციღატაკეში გაიარა, ძალიან ცოტა რამ არის ცნობილი და ეს ყველაფერი, ეს დეტალები მისი ყმაწვილკაცობისა და ბავშვობისა, მის შვილებსაც კი ნაკლება დაინტერესებდა და არასოდეს არ იძიებდნენ და იკვლევდნენ ამას, იმიტომ რომ ყოველთვის მხოლოდ და მხოლოდ ანგარის გასაწევი იყო მარკესების ოჯახი და მათი კავშირები. რაღაცები მაინც ცნობილია გაბრიელ ელიხიოს შესახებ. ის საშუალო სკოლა დაამთავრა და ეს არ იყო ესეთი უბრალო საქმე იმ პერიოდისთვის, ზოგჯერ დღესაც განსაცვიფრებელია და შემდგომ მან მოახერხა და შევიდა კარტახენას უნივერსიტეტში სამედიცინო ფაკულტეტზე, თუმცა მერე მოუწია სწავლების მიტოვება და მოგვიანებით ის თავის შვილებს უყვებოდა, რომ მისმა მამამ მას დაჰპირდა, რომ ის გადაუხდიდა, რომელიც პედაგოგი იყო, დაჰპირდა, რომ გადაუხდიდა სწავლების საფარსურს, მაგრამ ფინანსური პრობლემების და გამო მას მოუწია, მან ვერ შეძლო ამ დაპირების შესრულება და რა კი არ ჰქონდა საშუალება იმისა, რომ სწავლა გაეგრძელებია. გაბრიელ ელიხიო წავა შინი და სხვადასხვა დეპარტამენტებში, ძირითადად კარიბის ზღვის სანაპიროზე, კორდობასა და ბოლივარში ხანრა საქმიანობას მოკიდებს ხელს და ხანრა საქმიანობას და ერთ ჯანერ დღესაც გაბრიელ ელიხიო ნიკოლას მარკესის სახლში გამოცხადდება არკატაკაში სარეკომენდაციო ბარათით ერთ-ერთი სასულიერო პირისგან, რომელიც თავის დროზე კარტახენელი იყო ეს სასულიერო პირი და ძალიან ძველი ნაცნობი იყო ამ ჯენი პოლკოვნიკ მარკესისა. Да, ну, თავად გაბრიელ ელიხიოს ვერსიით, პოლკოვნიკმა ამის გამო ძალიან ისე გულღიად და გულთბილად მიიღო. სადილადაც დაპატიჟა, მეორე დღეს კი სანტა მარტაში წაიყვანა თან, სადაც მისი ცოლი ტრანგელინა და მისი ერთადერთი ქალიშვილი ლუისა ზაფხულს ატარებდნენ ზღვის სანაპიროზე და აი აქ მერე თავად ისევ გაბრიელ ელიხიო ამბობს, რომ აქ სანტა მარტას სადგურზე პოლკოვნიკმა შეიძინა გალიაში ჩასმული ტოროლა და გაბრიელ ელიხიოს უბრძანა, რომ მისი ქალიშვილისთვის, ლუისასთვის საჩუქრად მიერთმია და ნუ ეს ძალიან არადამეჯერებელია, საქმეს ჩახეტული ხალხი წერს, წარმოუდგენელია, რომ პოლკოვნიკს ეს გაეკეთებინა. ისე არ მოსდიოდა მას სასიძოდელი ხიო თვალში და ნუ ასე თუ ისე ყოველ შემთხვევაში თუ კი რეალობა აქ დაუშვა მან პირველი შეცდომა, როცა ესე ეს მის პირველ შეცდომად შეიძლება ჩაითვალოს იმაში, რაც მე რეკორდინებით დასრულდება სადღაც რამოდენიმე წუთის შემდგომ დავესრულებთ ამ ყველაფერს ჩვენს ქორწინებით. და ნუ თავად ამბობს, რომ ლუისა მაინც და მაინც ერთი შეხედვით არ შეხყვარებია, თუმცა ლუისასაც მაინც და მაინც თვალში არ მოსვლია გაბრიელ ელიხიო, ამაში ერთმანეთს ისინი არ ჩამორჩებიან, თუმცა ვერსიები არის სხვადასხვა. გაბრიელ ელიხიო ამბობს, რომ აი სანტა მარტაში გაიცნო პირველად და ლუისა ამტკიცებდა, რომ რასისულელია, ბანაშვიძი გავიცანია და ნინა მანიშნებს, რომ დრო რეკლამას დავეთმოთ და დანარჩენი უკვე რეკლამის შემდეგ. უსმინეთ, აირჩიეთ და ისე ამოვნეთ კატოს ლიტერატურული საღამოებით.
გრძელდება ჩვენი გადაცემა და ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ამ კარგი ბიჭის გაბრიელ ხოსე დე ლა კონკორდია გარსია მარკესის შესახებ და მისი მშობლები ჯერ ელიხიო გარსია და ლუისა სანდიეგო მარკესი ვერ დავაქორწინეთ ისეთი ამბებია რომ ნუ პოლკოვნიკი მარკესი უარზეა და სიტუაცია დაახლოებით ესე ვითარდება ძალიან ბევრი რამ არის მსგავსი როგორც სიყვარული ჟამიანობისაში ფლორენტინო არისაცა და ფერმინა დასა სასიყვარულო ურთიერთობაში რა პრობლემები წარი და როგორ გაამგზავრებს ფერმინა დასას მამას მამაშინიდან და ისინი როგორ ახერხებენ ტელეგრაფით ერთმანეთთან ურთიერთობას ძალიან ბევრი რამ აქ ერთმანეთს ძალიან ემთხვევა და ამაზე აღარ გვინდა იმიტომ რომ დროამდენი არ გვაქვს და იმდენად საინტერესო ხალხი შეგხვდება ჩვენ წინ და წინ მისი ბები არის უაღრესად საინტერესო ჩვენი ბიჭის ბებია უაღრესად საინტერესო და მასეც მინდა რომ მოვასწროთ საუბარი და მოკლედ ისე არის რომ დიდად შეყვარებული არის ეს ჩვენი წყვილი და მერე ბოლოს და ბოლოს ლუსია მარკესი დახმარებას თხოვს სანტა მარტას სასულიერო პირს რომელი ეს არის Pedro Eslejo, რომელიც მანამდე არკატაკაში მსახურობდა და ნუ ის როგორც ჩანს კარგი მეგობარი უნდა ყოფილიყო პოლკოვნიკ მარკესისა 14 მაის 1926 წლისა ეს Padre Pedro Espejo, Mr. General Polkovnik Marquez Barats, რომელშიც ის მას არწმუნებს, რომ ლუისა და გაბრიელ ელიხიო უიმედოდ არიან ერთმანეთზე შეყვარებული და რომ ქორწინება დაეხმარებათ მათ თავიდან აიცილონ ის რაც ეს ესე მიკიბულ მოკიბულად და ირიბად უწოდებდა ყველაზე დიდ უბედურებას და მოკლედ ჩვენი პოლკოვნიკი გატყდა მოტყდა და რამოდენიმე კვირის შემდგომ ლუისა 21 წლისა შეიქმნა და 11 ივნის 1926 წლისა დილი 7 საათზე და როგორ უნდა გინდოდეს ეს დაქორწინება რომ ამ დროს ადგე აი ესენი დაქორწინდნენ და ჯვარი დაიწერეს თუმცა მარკესებიდან არავინ არ ესწრებოდა გაბრიელ ელიხიო ამბობდა რომ იმიტომ არ მოიპატიჟა აქაო და მარკესები ჯურისტერაზე რო ცუდის ის მარი ვნახეო და ნუ ყველაზე უფრო სავარაუდო და საქმეს შეხედული ხალხი და ავიანები ამბობენ რომ უბრალოდ თავად საცო პატარძლის მშობლებმა არ ისურვეს ამ ქორწინებაზე დასწრება და თვითონ მარიო ვარგას ლიოსა რომელისთვის ძალიან ბევრი ფაქტი არის ცნობილი უშუალოდ გარსია მარკესისაგან ამბობდა რომ პოლკოვნიკმა თავად დაიჟინა რომ ახალდაქორწინებულებს რა შეეძლებოდა შორს ეცხოვრათ არკატაკადან და როდესაც მოვიდა მშობიარობის დრო, როდესაც პირველ შვილზე იყო ფეხმძიმედ, ლუსია ის ჩავიდა თავის მშობლებთან, თავისი ქმარსთან ერთად შეთანხმებით გადაწყვიტა, რომ თავის მშობლებთან ჩასულიყო და იქ ემშობიარა და 6 მარტს 1927 წლისა დილის 9 საათზე დაიბადა ეს ბიჭი, რომელსაც დაერქვა გაბრიელ ხოსე გარსია და ნუ პოლკოვნიკი მარკესი იყო ძალიან ძალიან დედნიერი და აღფრთოვანებული და ყოველ თვე დაბადების დღეს უხდიდა თავის შვილიშვილს და მისი დაბადება გაბიტოს როგორც მას ეძახდნენ დაბადება ნუ გაბრიელ ელიხიო მიფიქრა რომ ნუ იქნებდა ეხლა მაინც შემირიგდნენ და მიმიღოს ჩემი ცოლის ოჯახმა მაგრამ ნუ მარკესებმა ეს ამბები ძალიან შორს დაიჭირეს და კაცმარტის რა შეთანხმება მოხდა და რატომ გადაწყდა ასე ერთნი ამბობენ არავინ იცის რომ მეორენი ამბობენ ჩვეულებრივი ამბავი ახალგაზრდა ცოლქმარმა ბებია ბაბუას მიანდეს ბავშვის აღზრდა და ნუ თავად გაემგზავრნენ იმიტომ რომ მარკესებს არნერ დარსოდათ ელიხიოსთან ერთად ეცხოვრათ ერთ ჯერ ქვეშ და ასე დაუტოვეს თავიანთი შვილი ბებიას და ბაბუას აღსასდელად და იმ ჩვენი ბიჭის გაბრიელ ხოსე დე ლა კონკორდია სრულად რო გამოვთქვათ გაბრიელ ხოსე დე ლა კონკორდია გარსია მარკესის ბავშვობა გაივლის სახლში სადაც ის არის არაერთადერთი ბავშვი მაგრამ ერთადერთი ბიჭი იმიტომ რომ საქალეთი არის ფაქტიურად ეს სახლი არის ქალები ცავზე და ერთადერთი ბიჭი არის ის და მეორე ბიჭი არის მისი ბაბუა და შესაბამისად ძირითად დროს ის ბაბუასთან ერთად ატარებს მაგრამ ნუ ამ სახლში არის მერე უკვე მისი პატარა დაიზრდება მასთან ერთად მარგარიტა რომელსაც უკვე
დედაბა ბოწამო იყვანენ თავად გადაწყვეტენ რომ მარგარიტას თავად აღზარდონ და მას უკვე მარგოს ეძახიან მერე უკვე მარკესები შინ და მისი ახალგაზრდა кузина სარა ემილია მარკესი მათი სახლის ახლომახლოს არის შენობა, რომელსაც ყველა ეძახის, რომელსაც ბავშვები აღიქვამენ როგორც საშინელებათა სახლს, იმიტომ რომ ამ სახლს ეძახიან მკვდრის სახლს და მთელმა ქალაქმა იცის და მთელი ქალაქი ყვება ისტორიას იმაზე, რომლისგანაც მერე თავად მთხრობელსაც კი სისხლი ეყინება ძარღვებში, რომ აქ თავისი სიკვდილის შემდგომ ისევ და ისევ ცხოვრობს ვენესუელელი კაცი, რომელმაც თავის დროზე ამ სახლში თავი ჩამოიხშო, სახელად ანტონიო მორა, და რომ დღემდე ესმით როგორ ახველებს ის და როგორ უსტვენს ხოლმე შიგნით, სახლის შიგნით. და აი ეს ერთი მოჩვენების ამარა არ იყვნენ მარკესები და მთელი არკატაკა, იმიტომ რომ აქ მოჩვენებების მთელი არმია შემოგხვდება, იმიტომ რომ სახლს, მარკესების სახლს, ესე შინამმართველი არის ტან მორჩილი ბებო ტრანკილინა. ეს არის ტანმორჩილი ნერვიული ქალი, რომელსაც აქვს რუხი თვალები და ამ რუხ თვალებში გამუდმებით შიში აქვს ჩამდგარი და თავად მარკესი ამბობდა, თუ კი დავფიქრდებით, სინამდვილეში სახლს ბებია ჩემი მართავდა და უფრო ზუსტად არა თავად ბებია ჩემი, არამედ რაღაც იდუმალი ძალები, რომლებთანაც მუდმივ კავშირში იყო ბებია ჩემი და მუდმივად ელაპარაკებოდა და ეს იდუმალი ძალები განსაზღვრავდნენ რისი გაკეთება შეიძლებოდა და რისი გაკეთება არ შეიძლებოდა ამა თუ იმ დღეს და ის თავის სიზმრებს ხსნიდა ხან ასე და ხან ისე და მთელი ჩვენი საოჯახო ყოფა აი ამის მიხედვით ლაგდებოდა, აი ამ სიზმრების და ამ იდუმალი ძალების განკარგულების მიხედვით და მთელი ჩვენი ოჯახი რაღაცა თავისებური რომის იმპერიას წააგავდა, რომელსაც მართავდნენ ასეთი, რომელსაც მართავდნენ უხილავი ღმერთები, მაგრამ სავარაუდოდ ყველა ეს ღმერთი ჭეშმარიტი კათოლიკე იყო. Ну, ბებიასთვის არსებობდა უამრავი ავინიშანი, შავი პეპლებია და ბავშვები დამალეთ, იმიტომ რომ შეიძლება ვინმე მოკვდეს. დასაფლავება ბავშვები გააღვიძეთ ფეხზე იყვნენ, თორემ შეიძლება თავადაც მოკვდნენ. და ნუ რო აძინებდა ხო ამაზე, აფრთხილებდა რომ თუ კი ვინმე მოკვდა, არ უნდა იწვედა, არ უნდა გეძინოს, იმიტომ რომ ემანდ შენც არ გახვე უკან და დიდი შიში იყვნენ ეს ჩვენი ბავშვები და ბევრი ესეთი ну и кое что титкос бебу амбоб бебия лапаракебода кидец титкос да я сулевс да мочвенებებს და აი სახლი სადაც ერთადერთი ბიჭი ჩვენი ბიჭის გარდა იყო მისი ბაბუა პოლკოვნიკი მარკესი და ისინი ძალიან ხშირად დადიოდნენ ერთად და პოლკოვნიკი მარკესი დაატარებდა თავის შვილის შვილს ხანსად და ნუ ისინი ძალიან დიდ დროს ატარებდნენ ხოლმე სახლის მიღმა ამ სიარულში ხელი ხელ ჩაკიდებულები და ესეთი ბაბუა იყო გამუდმებით ჩაცმული, ესეთი თეთრ პიჯაკში გამაწყობილი, ეხურა ფართო ფარფლებიანი შლაპა ჩალის და ის იყო ძალიან ესეთი გულითადი ადამიანი, გულგახსნილი და გულღია საკუთარ თავში, დაჯერებული ძალაუფლების მოყვარე და ამავდროულად ესეთი დამცინავად უღიმოდა თვალები და აი აქ თვითონ არკატაკაში ხდება ის, რაც მე გამოჩდება აი თავად როგორც აღწერს და საქმეს ჩახედული ხალხი როგორც აღწერს, ერთ დღესაც აი ეს ჩვენი ბიჭი, რომელიც ჯერ კიდევ არის გაბიტო და არა გაბო, მე როგორც უკვე მას დასროლას აქვს მიმართავენ, ჯერ კიდევ პატარაა და ბაბუას მიყავს მაღაზიაში იმისათვის, რომ მათ ნახონ აქ გაყინული თევზი და ეს გაყინული თევზი დევს ყინულში და წლების მერე მარკესი გაიხსენებს, რომ როცა შევეხე ამ ყინულს, თითქოს და ხელი დამეწვა და მე უნდა დამეწერა ყინულის შესახებ პირველ წინადადებაში მარტობის 100 წლისა, იმიტომ რომ ყველაზე თაკარა ქალაქში მთელი დედამიწის ზურგზე ყინული ეს საოცრებაა და ის რომ არ ყოფილიყო მწველი, წიგნი არ გამოვიდოდა, თავისთავად მაშინვე ნათელი და ცხადი ხდება, რამდენად ცხელოდა, იმიტომ რომ
машин უკვე ცხადი ხდება რამდენად ცხელოდა და უკვე აღარ იყო ამის აღწერა და ამის ახსნა საჭირო და თვითონა ეს ყინული ქმნიდა ატმოსფეროს და არამხოლოდ ყინული ქმნიდა ატმოსფეროს არამედ ეს თვითონ ეს ხატება როცა ბერიკაცი მიდის ხელჩაკიდებული პატარა ბიჭთან ეს არის ხატება რომელიც აი სხვადასხვა მისი მარკესის ბავშვების სხვადასხვა შთაბეჭდილებებს და ძირითადად ამ ფონზე გაიარა მისმა ბავშვობამ ბერიკაცი მიდის ხელჩეკიდებული პატარა ბიჭუნასთან ერთად ანუ პოლკოვნიკი მარკესი და ჩვენი ბიჭი გაბრიელ გარსია მარკესი და აი წლების მერე როცა დგასა პოლკოვნიკი აურელიანო ბუენდია კედელთან რომელიც ელოდება დახვრეტას და აი ამას იხსენებს როგორ წაიყვანა ის მამამ ყინულის სანახავად როგორ მიდის ის მამასთან ერთად აი აქაც ჩანს აი სწორედ ეს კაცი პატარა ბავშვთან ერთად ისინი ხო ძალიან ბევრს ეირნობდნენ მაგრამ სამაგიეროდ შენ იყო ბებო სახლის შინა მმართველი როდესაც დაბრუნდებოდნენ მარკესები შინ ბება ბოდე შვილიშვილი მარკესები ბებო დასვამდა შვილიშვილს ჩვენს აი ჩვენს ბიჭს და თავად როგორც იხსენებს გაბრიელ მარკესი ესე ყოველთვის გამომკითხავდა დაწვრილებით გამომკითხავდა სად ვიყავით რას ვაკეთებდით და ერთხელ მახსოვს ერთ საღამოს ერთი სახლის გვერდით ჩავიარე სხვა ადამიანებთან ერთად და დავინახე რომ ვერანდაზე ჩემი ბაბუა იჯდა შორიდან ვიყურებ ის კი ისე ზის გეგონება საკუთარ სახლში იყოსო ბებიას რატომღაც ეს ამბავი დავუმალე მაგრამ ახლა ვხვდები რომ ეს ბაბუა ჩემი საყვარლის სახლი იყო იმ ქალისა რომელიც ბაბუასთან გამოსათხოვრად მოვიდა როდესაც ბაბუა გარდაიცვალა ბებომ კი არ შემოუშვა განაცხადა რომ მიცვალებულის დატირება მხოლოდ მის კანონიერ ცოლს თუ შეუძლია ეს ქალი რომელსაც ესე რომლის სახლის პარმაღზეც იჯდა პოლკოვნიკი მარკესი იყო სავარაუდოდ იყო ისაბელ რუისი რომელიც არკატაკაში 1920 წლებში გადავიდა და სკოლაში ჩვენს ბიჭთან ერთად ჯერ კიდევ გაბიტოსთან ერთად ერთ კლასში სწავლობდა გოგონა რომლის შესახებაც ტრაინ კილინამ გააფრთხილა შვილიშვილი რომ არანერე შენ მასზე დაქორწინება არ შეგიძლია და ნუ ძალიან გვიან იხდა მარკესი რას ნიშნავდა და რატომ არ შეძლო მას ამ გოგონაზე დაქორწინება 1914 წლის დასაწყისში არკატაკაში ბრუნდება დედამ რათა მოინახულოს თავისი უფროსი ვაჟი და თავისი ქალიშვილი მარგო და მოეთათპიროს მშობლებს რომ ნუ იქნებდა ისინი დაბრუნდნენ არკატაკაში და ბავშვები ელიან დედის ნახვას მარგო ესე შიშითელის დედის ნახვას რომელიც უცნობი ისთვის უცნობი დედის ნახვას და ძალიან ეშინოდა რომ წაიყვანდნენ მას და დააცილებდნენ ბებიას და ბაბუას და ის ბებოს კაბის უკან იმალებოდა და ჩვენი ბიჭი გაბრიელ გარსია მარკესი რომელიც იმ დროისთვის უკვე 7 წლის იყო ესეთი ძალიან შეფიქრიანებული იყო უცხო ქალის ჩამოსვლით და მე საერთოდ დაიბნა როდესაც ოთახში 5 თუ 6 ქალი დაინახა ერთად და წარმოდგენა არ ქონდა რომელი იყო მათგან დედამისი მანამ სანამ დედამ თავად არ მიიხმო თავისთან თავისი ვაჟი და მისი მშობლების ამბები აღარ გვინდა როგორ სწავლობდა წერა-კითხვას არც ის არ გვინდა დიდად არ უყვარდა წერა-კითხვის სწავლა და დიდად კითხვისკენ არ იყო მიდრეკილი უფრო ხატვა იზიდავდა მას გარკვეულ დრომდე და მერე გარდაიცვლება ეს არჩეულებრივი ბაბუა პოლკოვნიკი მარკესი და 1971 წლის აპრილში როდესაც ჟურნალისტი კითხავს მას მისი ბაბუის გარსია მარკეს კითხავს მისი ბაბუის გარდაცვალების შესახებ და უსვამს კითხვას გაბრიელ გარსია მარკესი თავისი ბიოლოგიური მამის თანდასწრებით იტყვის რომ მე სულ რაღაც 8 წლის ვიყავი როცა ის გარდაიცვალა მას შემდგომ არაფერი მნიშვნელოვანი ჩემს თავს აღარ მომხდარა ერთფეროვანი ცხოვრება ეგ არის და ეგ
25 ფებრუარს 1957 წლის გაბრიელ გარსია მარკესი ჩააბარებს ევროპულ უნივერსიტეტში კოლუმბიისა და ეს ნიშნავს იმას, რომ შემდგომი 4-5 წლის მანძილზე ის მას ცხოვრება მოუწევს ბოგოტაში და ნაკლებად სასიამოვნო პერსპექტივაა ეს იმ ყმაწვილი კაცისათვის, რომელმაც თავისთვის უკვე გადაწყვიტა, რომ ეს ქალაქის ძულს. Trans Beach არანერი სურვილი არ აქვს, რომ ან ეგ კი მიიღოს ან ადვოკატი, სამგეროთ ან სასულიერო პირი, სამგეროთ ამისკენ იწევს მისი მამა და მონდომებულია, რომ მისი ვაჟი გინდა თუ არა იყოს ამ სამიდან რომელიმე ერთ-ერთი და ჩვენს ბიჭს უწევს, რომ იურისპრუდენცია შეისწავლოს, იმიტომ რომ ლიტერატურა ეს ძალიან საეჭვო საქმიანობა და გაცმართის ეს შემოსავალს მოუტანს თუ არა მას. Первый курс Эли Гарсия Маркеси Ипобис пансион, садац ძალიან ბევრი სტუდენტი ცხოვრობს აი ეს საზღვაო რეგიონებიდან. Ам пансионში კომნატები კარგი იყო. Არის კარგად მოწყობილი ოთახები, თუმცა ну იმასთან შედარებით რა ფასი ძღირს ოთახები საკმაოდ კარგად არის მოწყობილი, მაგრამ ჩვენ ბიჭი მე წერს, რომ მიუხედავად იმისა, თითქოს და არ იყო აქ ცხოვრება ძალიან ძვირად ღირებული, მაგრამ ჩვენი ბიჭი ძლივს ახერხებდა იმას, რომ თვიდან თვემდე გაეტანა თავი და ამბობდა მე მოგვიანებით, რომ არ მტოვებდა იმის განცდა, რომ 5 სენტავო არასდროს მყოფნიდა. ნინა მანიშნებს, რომ დრო ახლა სხვა ამბებს დაუთმოთ რადიო იმედის ეთერი და მომდენო საათში უკვე დავესრულოთ საუბარი გაბრიელ გარსია მარკესის შესახებ. უსმინეთ, აირჩიეთ და ისე ამოვნეთ კატოს ლიტერატურული საღამოებით. გრძელდება ჩვენი გადაცემა და ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს გაბრიელ გარსია მარკესის შესახებ, რომელსაც მისი დედა ამბობდა, რომ იმის ის მოხუცი დაიბადა, როცა დაიბადა უკვე მაშინაც იმდენი რამე იცოდა, რომ აი პატარა მოხუცი, ესე ვეძახდით პატარა ბერი კაცი ჩვენ მას და ნახოთ როგორ მუშაობს ეს კარგი ბიჭი ამ არაჩვეულებრივი ამისთვის სიტყვები ცოტა ძნელი მოსაძებნია როგორ შეაფასო მარტოობის 100 წელიწადი, როგორია ეს რომანი და მერსედეს ბარჩას ამბები გამოვტოვოთ ხო, მერსედეს ბარჩასა და უკვე გაბოთ ქცეული გაბიტოს ამბები გამოვტოვოთ და გადავიდეთ პირდაპირ იქ, როგორ იწყებს ეს მუშაობას აი ამ წიგნზე და ის ამბობს, რომ მახსოვს, ესე კარგად მახსოვს, რომ როდესაც წერა დაიწყე ძლივ სიმწრით დავასრულე პირველი წინადადება და მერე შიშით ვკითხე საკუთარ თავს და ამის მერე რა დავწერო და ძალიან დიდხანს მას არ სჯეროდა თვითონ რომ ეს წიგნი გამოვიდოდა თავად ისევ მარკესი იგონებს რომ აი მანამ სანამ ჯუნგლებში გალიონი არ იპოვეს მე არ მჯეროდა რომ აი ეს წიგნი შედგებოდა და გამოვიდოდა და ნუ აი მხოლოდ და მხოლოდ 10 გვერდამდე როცა ავიდა და როცა მივიდა იმ ეპიზოდამდე როცაც ხოსე არკადიო ბუენდია ესე ესპანურ გალიონს წააწყდება აი მაშინ მიხვდა და გააცნობიერა რომ ამისგან გამოვიდოდა ნამდვილად წიგნი და თვითონ ეს პირველივე წამებიდან ისევ თავად როგორც მარკესი იგონებს პირველივე წუთებიდან მანამდე სანამ რომანი გამოიცემოდა ეს წიგნი თავის მაგიურ ძალას ყველაზე ავრცელებდა ვინც კი გარამენეირად რაიმე შეხება ჰქონია ამ წიგნთან ჩვენს მეგობრებზე მდივანზე ისეთ ადამიანებზეც როგორიც იყო ყასაბი ან ჩვენი სახლის მეპატრონე რომლებიც ელოდებოდნენ როდის დავა სრულებდი ამ წიგნზე მუშაობას და ჩვენი სახლის მეპატრონესი ჩვენ გვემართა დინის ქირა 8 თვის უკვე და როდესაც ამ ვალის გადახდის დრო მოვიდა ჩვენმა მერსედესმა დაურეკა მას და უთხრა რომ მისმინეთ ჩვენ არ შეგვიძლიათ ჩვენთვის ფულის გადახდა არც აი ახლა და არც შემ
პირველი სამი თვის როცა ემართეთ, მაშინ დაუმერეკა Mercedes-მა საბოლოოდ მთელი 8 თვის ფული ემართათ ბოლოსკენ და ჩვენ არ შეგვიძლია და ვერ გადაგიხდით თქვენ ფულს ვერც ამ სამი თვისას და ვერც შემდეგი 9 წლისას და ნუ ეს დაზუსტა მარკესთან როგორც მარკეს იგონებს როდის აპირებდა გეგმავ დასრულებას სიგნის და როცა ვუპასუხე რომ 5 თვის შემდგომ ნუ ერთი თვე თვითონ ეს თავის ანგარიშით მიამატა და ნუ მაშინ სახლის მეპატრონემ თქვა კეთილი თუ კი თქვენ მემპირდებით რომ ასე იქნება მაშინ მე თქვენ სექტემბრამდე გადროვებთ და სექტემბრის თვეში ჩვენ მას ფული გადავხადეთ და გარდა ამისა, ნუ სხვებთან ერთად მოუთმენლად ელოდა როდის დაასრულებდა თავისი რომანის წერას, მრავალტანჯული პერა არაისა, ბეჭდავი ქალი, რომელსაც ყოველ დღე, ყოველ რამოდენ ქართულად ვიღებ მივხვდი როგორ იქნება ეს წინადადება ყოველ რამოდენ მე დღეს შეერთხელ ისა ეს მორი ულუფას რომანისას უგზავნიდა და აძლევდა და აქ ორთოგრაფიით დიდად არ გამოირჩეოდა ჩვენი ბიჭი და იმედი ჰქონდა რომ აი ეს პერა ამ ყველაფერს შეასწორებდა და ნუ მართალია ლამის პირველივე დღეებში პერაც დაკარგადა თავისი რომანიც დასაწყისით მეტრო პერა ლამის ავტობუსს ჩაუვარდა ვორბლებში და ეს თელის ფურცლები შემდგომის მექსიკოს სულ ქუჩებში მიმოიფანტა და მე ძალიან დიდი ხნის შემდგომ პერა თქვა რომ ყოველ შაბათკვირას ის მეგობრებს ეპატიჟებოდა თავისთან და მათ უკითხავდა იმ თავს რომელზეც იყო შეჩერებული რომლის ბეჭდვაზეც იყო შეჩერებული ნუ შვილები ამბობენ და იხსენებენ რომ გამუდმებით ესეთი ახსოვთ мама იმ პერიოდში რომ გამუდმებით სიგარის კვამში გახვეული და გამუდმებით საქმესთან მიმჯდარი და რომელიც თითქოს და მათ არსებობას ვერც კი არ ამჩნევდა ანუ Mercedes-ი საერთოდ იყო ყველაფერი იყო მენეჯერი, დივანი ქალი, ყველაფერი და ნუ ყველანაირად ცდილობდა რომ ოჯახი ეს რამენერად გასწოლოდა ოჯახს მანამ სანამ ქმარი წერდა და 1966 წლის დასაწყისისთვის როცა ეს რაც კი ჰქონდათ გადანახული შავი დღისთვის ფული ამოიწურა და თვითონ რომანი უფრო დაბრო მასშტაბური ხდებოდა და ესეთი განცდა ჰქონდათ ოჯახში რომ აი ეს რომანი არასოდეს აღარ დამთავრდებოდა და მუდმივად აი ამის წერის პროცესში იქნებოდა მარკესი და ნუ მარკესმა გაყიდა თავისი მანქანა და თუ კი სადმე წასვლა სჭირდებოდა ამჯერად უკვე მათ თავიანთი მეგობრები ეხმარებოდნენ ასევე იფიქრა რომ იქნებდა ტელეფონზეც უარი ვთქვა იმიტომ რომ გარდა იმისა რომ ეკონომიას გასწევდა გარდა იმისა დრო აღარ დაეკარგებოდა ტელეფონზე საუბრისას რაც ძალიან უშლიდა მას ხელს მუშაობაში და ნუ აი ეს ფული როცა ავტომობილში აღებული ფულიც რომ უკვე შემოეხარჯათ ყველაფრის დაგირავება დაიწყო Mercedes-მა ტელევიზორი მაცივარი რადიო ძირფასეულობა და ნუ ხელშეუხებელი ესეთი ხელშეუხებელი რაც იყო ეს იყო Mercedes-ის თმის საშრობი წვენსაწორი რომელიც განკუთვნილი იყო მათი ვაჟებისთვის წვენის გამოსაწურად და ელექტროგამათბობელი გაბოსი დონ ფელიპე ყასაბი დათანხმდა რომ მათთვის ესე კრედიტით მიეცა ხორცი ნუ ეს სახლის მეპატრონე დაყაბულებულია უკვე იმას რომ ადროვოთ მათ სახლის ქირის გადახდა და უკვე აღარ ითხო სახლის ქირის გადახასაც ახაც მეგობრები ნუ სურსაც ანუან გით შეძლების და გვარად ამარაგებენ ოჯახს და ერთადერთი კიდევ რასაც ვერ შეელივნენ გარდა ზემო ჩამოთვლილსა თმის ეშრობისა წვენსაწურისა და გამათბობელისა ეს იყო ფირსაკრავი იმიტომ რომ გაბრიელ გარსია მარკეს არაბრით არ შეეძლო მუსიკის გარეშე არც არსებობოდა არც წერა და რაც არ უნდა ეკეთებინა იმ დროს აი ფონად გასდევდა ამ ყველაფერს ბარტოკი დებიუსი და ბიტლსი ისეთ როგორი ტრიადა და რაც ეს აი
ყველაზე ესეთი ძიმე დღე, როდესაც ის მუშაობდა მარტობის 100 წელიწადზე, იყო როდესაც მეცამეტე თავში მოკვდა პოლკოვნიკი აურელიანო ბუენდია და ის ამ თავისი ამ პერსონაჟის სიკვდილი მან როგორც და როგორც ბევრ სხვა მწერალსაც მოსვლია მანამდე როგორც პირადი ტრაგედია და პირადი უბედურება ესე აღიქვა და ნუ მერე აგრძელებენ და საქმეს ჩახედული ხალხით უბრალოდ ხალხი ვისაც გონია რომ ეს მისის ყველაფერი ისინი ამბობენ რომ შეიძლება როგორც თვითმკვლელობაც იმიტომ რომ პოლკოვნიკ აურელიანო ბუენდიაში ძალიან ბევრი რამ არის თვითონ მარკესიდან მარკესის ხასიათიდან თვითონ მარკესის ცხოვრებიდან ძალიან ბევრი შტრიხია, თუნდაც ის რომ აურელიანო კი მეორე ბავშვია თავის ოჯახში, მაგრამ ეს არის პირველი ადამიანი, რომელიც დაიბადება მაკონდოში და ნუ ის არ არის ესეთი არ არის პირველი შვილი თავისი მშობლებისა, როგორც ჩვენი ბიჭი, მაგრამ ეს არის პირველი ის, ვინც დაიბადება მაკონდოში, ის დაიბადება მარტში, ისევე როგორც ჩვენი ბიჭი და უფრო მეტიც დაიბადება ღია თვალებით და ყველაფერს მოათვალიერებს და ამბობენ რომ ეს ღია თვალებით დაიბადა ჩვენი ბიჭიც და ნათელმხილველი იყო ბავშვობიდან ასეთად თვლიდნენ გაბიტოს მას თავისი ოჯახის წევრები მას შეუყვარდება პატარა გოგონა და დაელოდება მანამ სანამ ეს გოგონა წამოიზრდება სათანადოდ იმისაც რომ მანამ მასზე დაქორწინდეს და ნუ მერსედეს ბარჩას გაცნობა ძალიან ცნობილი ამბავი ახო და აღარ გვინდა ამაზე ლაპარაკი როგორ გაიცნო როდესაც და როგორ დაინახა როდესაც ის პატარა იყო 9 თუ 10 წლის გოგონა და როგორ შემოეყო არა იმ დროიდან და როგორ გადაწყვიტა რომ ეს იქნებოდა და ის გახდებოდა მისი ცოლი და ძალიან ბევრი მოკლედ ხაზი არის ჩვენი ბიჭის ხასიათთან აქვს აურელიანო ამ პოლკოვნიკ აურელიანო ბუენდიას რომანის წერა გრძელდება და გრძელდება და იმ დროიდან მოყოლებული რაც მან დაიწყო მარკესმა რაც დაიწყო ამ რომანზე მუშაობა მას ყავდა აუდიტორია აღფრთოვანებული მკითხველებისა ანუ ამ რომანს მანამდე კითხულობდა აღფრთოვანებული მკითხველი სანამ ეს რომანი გამოვიდოდა და დასრულდებოდა და გამოცემული იქნებოდა და ეს ახო, ნუ თავად კი ამბობს, რომ არსად არ გავდიოდი და არსად ფეხი არ გამიდგავსო, მაგრამ ავიენები ამბობენ, ხა ესეც არისო, რომ სულ სახში იჯდაო, თუ კი ვინმე შეძლებდა, რომ სადმე გაესეირნებინა და გაეყვანა, ნუ თავად მისთვის ეს შეუძლებელი იყო ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე, ეს ყველაფერი და ჩვენ უკვე მივდივართ ამ რომანის დასასრულისკენ, უნდა დავასრულოთ, როგორც იქნა ეს რომანი და უნდა გავგზავნოთ გამომცემელს. რომანი კი დასრულებულია და მერსედესის თანხლებით ის მიდის ფოსტაში გაბრიელ გარსია მარკესი მიდის ფოსტაში იმისათვის რომ ეს დასრულებული ხელნაწერი ბუენოს აირესში გააგზავნოს და ორივე ისეთი სახე და გაუმეტყველება აქვს რომ თითქოს და ესეა კატასტროფა გადახდათ თავს და უნდა გააგზავნონ 490 ნაბეჭდი ფურცელი და ფოსტის მოხელეობნებათ რომ მათ უნდა გადაიხადონ ამისათვის 802 პესო და ნუ ჩვენი ბიჭი უყურებს მერსედესი როგორ იჩხრიკება საფულეში და აღმოჩნდა რომ მათ აქვს მხოლოდ 82 პესო ხონდა გადაიხადონ და აქვთ მხოლოდ 50 პესო და ნახევარი წიგნის გაგზავნა შეუძლიათ ფაქტიურად მეორე ნახევრის ვერა და ისინი ესე დგანან და ასე ზედ მიწევნით რომ აი თითქოს და ესე თლია თხლად თლიდნენ ლორს, აი ესე ნელ-ნელა იღებენ ფურცლებს, სთხოვენ ფოსტის მოხელეს ეს ფურცლები ნელ-ნელა ამოაკლოს ან ხელნაწერს და როგორც კი მივლენ იმ სათანადო თანხამდე რაც მაგდალ და შეჯერდება ფოსტის მოხელე, ისინი გააგზავნიან ამ ნახევარს, მერე წავლენ შინ და ისინი დააგირავებენ საბოლოო დაგირებენ გამათფობილს მერსედესის თმის საშრობს ბიჭების წვენის საწურს დაბრუნდებიან ფოსტაში და გააგზავნიან ხელნაწერის მეორე ნაწილს და როდესაც ისინი ფოსტიდან გამოვლენ მერსედესი ქმარს მიბრუნდება და ეტყვის აი გაბო ახლა ისღა გვაკლია რომ შენი წიგნი ხარახურა გამოდგეს ხარახურა რომელიც არავის არაფერ შეერთდება ესე
დაიწერა ეს ამბები, ესე გაიგზავნა, მერე გამოიცა და მერე იმდენ ენაზე ითარგმნა, რომ ლეგიონია მისი სახელი. Да, дремде, тавга мудобит, китхолобен, да, албат, кидев, заикитхавен, да, туар, заикитхавен, митуар, если матрис, им добро, но горцерти карги, печи, хегели, амбубда, рецепт, китхес, ром, туки, пак, дебит, конс, теория, сети, не амбубда, кеба, машин, равк, на то, да, митуар, если пак, дебит, сати, зоди, диамбаби, то есть реал, рада, рут, комс, сам кирот, швенир, гамонет, кваме, гамо, увидо, да, ромц, гамо, видам. Ватлоба, ура, дребстис, მეგემში დაბებით 4 შაბათს აღმოს შევხვდებით დღეს კი 12 საათის მერე თქვენი სერგელით კოდექს აუდიო მიშა მიმინაშულთან ერთად რადიო იმედის თავარ ბიბლიოთეკართან ერთად. უსმინეთ, აირჩიეთ და ისიამოვნეთ კატოს ლიტერატურული საღამოებით.